BMG დადგა რომ შევაჯამოთ 2018 წელი და ვისთან თუ არა Colliers International Georgiasთან და ირაკლი კილაურიძესთან ერთად. ირაკლი ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად და ჩვენთან ერთად აჯამებ გასულ 2018 წელს და ასევე ისაუბრებ 2019 წლის მოლოდინებზე. დარწმუნებული ვარ ჩვენი ერთგული მაყურებელი ელოდება თქვენს რჩევებს, პროგნოზებს და იქნება ისევ და ისევ გზამკვლევი მომდევნო წლის დასაგეგმად. ალბათ საინტერესო იქნება დავიწყოთ ტურისტული სტუმარ-მასპინძლობის სექტორიდან, რადგანაც 2018 წელს რეალურად საკმაოდ დიდი შემოსავალი დაფიქსირდა ამ სექტორში და FDI-საც გადააჯარბა, როგორც სტატისტიკა გვიჩვენებს. როგორია თქვენი მიგნებები და მთავარი, ასე ვთქვათ, აღმოჩენები ამ მიმართულებით? კი, საერთოდ ჯამში შეიძლება ითქვას 2018 წელი ძალიან საინტერესო წელი იყო უძრავი ქონების ბაზრისათვის, რაც შეეხება სასტუმროების სექტორს. ძირითადი მამოძრავებელი ძავა რასაკვირველია ამ ბიზნესს არის ტურიზმის რაოდენობა და ეს ტურიზმის და ვიზიტორების რაოდენობა წლიდან წლამდე საკმაოდ მნიშვნელოვანი მაჩვენებლებით იზრდება საქართველოში. 9 თვის მონაცემებით შემიძლია გითხრათ, რომ დაახლოებით 18%-ია გაზრდილი წინა იგივე პერიოდთან მიმართებაში ტურისტების რაოდენობა, რაც ბუნებრივად აისახა უკვე სასტუმროების, ასე ვთქვათ, შედეგებზეც. შემიძლია გითხრათ, რომ მაღალი კლასის სასტუმროების, ასე ვთქვათ, საშუალო ღიურმა შეწონილმა ფასმა, ასე ვთქვათ, მოიმატა დაახლოებით $160-დან $180-მდე, მაშინ როცა თვითონ დატვირთულობაც იზრდებოდა 66%-იანი დატვირთულობიდან, გაიზარდა 68%-იანი დატვირთულობამდე. წლიური საშუალო დატვირთულობის 9 თვის მონაცემებით, რაც საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ზრდა არის ამ სექტორისათვის. რაც შეეხება გადავინაცვლებ შემდეგ სექტორზე, რომელიც არის ოფისები, ოფისებში საკმაოდ საინტერესო ტენდენციები იყო. მოგეხსენებათ, რომ დაახლოებით წლინახევრის წინ ბაზრზე გამოვიდა რეალურად პირველი A-კლასის ბიზნეს ცენტრი King David-ი, რომელსაც მნიშვნელოვნად, ასე ვთქვათ, შეავსო ის მოთხოვნის ნაწილი, რაც A-კლასში იყო. ველოდებით წელს ასევე შემდეგ წლის პირველ ნახევარში, რომ Axis-ის ბიზნეს ცენტრიც შევა ბაზარზე. ეს ორი პროექტი, ასე ვთქვათ, ძალიან ისეთი გამოწვეული პროექტები არის, რომლებიც ნაწილობრივ უკვე თქვეს და მომავალშიც იტყვიან, ასე ვთქვათ. სამხედროში არის მიწოდება და მოთხოვნა, ანუ რამდენად პარალელურად შორის King David-ის ბიზნეს ცენტრთან მიმართებაში დაახლოებით მის ექსპლუატაციის შესვლიდან წელიწად ნახევარი დაჭირდა, რომ ფაქტურად სრულად დატვირთულიყო. ეს ძალიან კარგი მაჩვენებელია ეს და ვფიქრობთ, რომ Axis-ის შემთხვევაშიც საკმაოდ წარმატებულად წავა მისი დატვირთვის. ძალიან კარგი. ასებსაც შეეხება, ანუ A-კლასის იმაში პატარა ვარდი გვაქვს, დაახლოებით ესე იგი $26-დან $24-მდე არის შემცირებული. ასე ვთქვათ, რაღაცა ბაზრის. ხო, ეს მიწოდების გაზრდასთან ერთად, ასე ვთქვათ, მოსალოდნელიც იყო, ამაში საგანგაშო არაფერს არ ხედავთ, ბაზარი იხვეწება, უფრო მაღალი დონის შენობები შემოდის ბაზარზე. მოთხოვნის და მიწოდების ბალანსიდან გამომდინარე რეგულირდება ეს ფასი. დაახლოებით იგივე ტენდენცია არის B-კლასში, $17-დან $16-მდე ვარდან და C-კლასში დაახლოებით ერთ და იგივე მაჩვენებელზე ვართ, $11 პარკლებში არის. ეს მაჩვენებელი. რაც შეეხება საცხოვრებელ უძრავ ქონებას, აქ როგორი, ასე ვთქვათ, საცხოვრებელი ისევ რჩება ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მიმართულებად, განსაკუთრებით ადგილობრივი ინვესტორებისათვის, ადგილობრივი დეველოპერებისათვის. გვაქვს საკმაოდ მნიშვნელოვანი ზრდა, ანუ ფასების მიმართებაში დოლარში გამოსახული ფასების გაზრდილი არის, ახალ აშენებულზე 664-დან 712-ზე არის გაზრდილი. მიუხედავად იმისა, რომ ამ პერიოდში ხელ არსად დოლარს შორის კურსში სხვაობა საკმაოდ იყო სხვაობები, მაგრამ მიუხედავად ამისა დოლარში გამოსახული ფასები მაინც ზრდითაა, ასე ვთქვათ, ზრდა გვაქვს, რაც საკმაოდ ძლიერ და ესეთ ჯანსაღ მოთხოვნაზე არის დაფუძნებული. უფრო რომელი კლასის საცხოვრებელ უძრავ ქონებაზე შეინიშნება მოთხოვნა? ძირითადად უფრო არის საშუალო და დაბალი კლასის უძრავ ქონებაზე მოთხოვნა გაზრდილი რაოდენობის მხრივ. ეს ბუნებრივიც არის, თვითონ უძრავი ქონებს ან ბინების საშუალო კვადრატულობაც იკლებს, რაც ესე იგი იმას მანიჭებელია, რომ ხო უფრო ეკონომიურ მიმართულებას ანიჭებს მოხმარებელი, ასე ვთქვათ, უპირატესობას. რაც შეეხება კომერციულ უძრავ ქონებას, სავაჭრო ცენტრებს, ამ კუთხითაც გექნება საინტერესო აქ დავუყობთ ალბათ ორ ნაწილს, ერთია სავაჭრო ცენტრები და მეორე ასე ვთქვათ street retail, რასაც ვუძახით, ანუ ეს მაღაზიები ქუჩაში. აქ ზოგადად 4 ასე გამზირია, რომელსაც ამ მიწოდებას უზრუნველყოფს, ეს არის ჭავჭავაძე, პეკინი, რუსთაველი და მარჯანიშვილის
აღმოჩენებლის გამზირი. ნუ დაახლოებით თანაბრად არის გადანაწილებული მიწოდება, ჯამში სულ 80,000 კვადრატული მეტრის მიწოდება არის. ფასები შედარებით ერთ დონეზე არის, $28-32 ფარგლებში არის საშუალოისა და ვაკანტურობაც საკმაოდ დაბალი არის, 2 და 5%-მდე არის. ამათი ვაკანტურობაც. რაც შეეხება სავაჭრო ცენტრებს, დიდი მიწოდების ცვლილება არ იყო წელს, იმიტომ რომ რაღაც ძალიან დიდი ასე ვთქვათ, სავაჭრო ცენტრი არაფერი არ გახსნილა, თუმცა ფასებსაც შეეხება, ფასები სტაბილურია, დაახლოებით შეწონილი ფასი $17 ფარგლებში არის და ვაკანტურობაში გვაქვს თითქმის იგივე მაჩვენებელი, 13% იყო შეწონილი ვაკანტურობა, 14 გვაქვს. შეიძლება ითქვას, რომ ეს დარგით საკმაოდ საინტერესოდ ვითარდება. ირაკლი, მათ ვისაც აინტერესებთ უძრავი ქონება ინვესტიციის კუთხით. აი ამ შეჯამებიდან გამომდინარე, ვთქვათ, რა შეიძლება ურჩიოთ და იგივე თქვენი კომპანია თუ არის ამ კუთხით ჩართული რაიმე შეთავაზებები თუ გაქვთ? კი, ზოგადად ახლა საინვესტიციო ბაზარი საქართველოს საკმაოდ განუვითარებელი არის და ალბათ ერთ-ერთი დაგროვების საშუალება, ინვესტიციის საშუალება დღეს ბანკის დეპოზიტებია, თუმცა ბანკის დეპოზიტებზე პროცენტების ვარდნა ავტომატურად იწვევს, ასე ვთქვათ, მომხმარებლების ახალ მოთხოვნილებას, რომ ეს თავიანთი დანაზოგები სხვაგან დააბანდონ. ამ მიმართულებით ჩვენს გვაქვს გარკვეული სიახლეები, რომელსაც ალბათ უკვე ახალი წლიდან შევთავაზებთ მომხმარებლებს. ეს არის საინვესტიციო პროდუქტები, ანუ ინვესტიცია ისეთ უძრავ ქონებაში, რომელსაც უკვე აქვს შემოსავალი, ანუ ეს გაქირავებული და საკმაოდ სტაბილური შემოსავალი აქვს და ანუ გარდა ამისა, რომელიც აძლევს ყოველთვიურ შემოსავალს თავის ინვესტიციაზე, ასევე აძლევს შესაძლებლობას ინვესტორს, რომ უძრავი ქონების ფასის დასთან ერთად მიიღოს კიდე დამატებითი შემოსავალი, დამატებითი მოგება. გასაგებია. ძალიან საინტერესოა. ირაკლი, რაც შეეხება 2019 წლის მოლოდინებს, იმ გადასახედიდან, როდესაც გვაქვს სახეზე, ვთქვათ, ახალი საბანკო რეგულაციები ფინანსური სექტორისთვის, რაც გავლენას ახდენს უძრავი ქონების სექტორზე, ასევე სხვადასხვა რეგულაციები, ტექნიკური რეგლამენტები, ვთქვათ, მშენებლობასთან მიმართებაში, როგორ ხედავთ 2019 წლის ბაზარს, რა დაემართება მოთხოვნა მიწოდებას, ფასებს, რამდენად მიმზიდველი იქნება კვლავაც საინვესტიციო უძრავი ქონება? ვფიქრობ, რომ ხო, ერთის მხრივ ეს სამშენებლო რეგულაციები, მეორეს მხრივ ეს დაკრეტების რეგულაციები საკმაოდ ესეთ მნიშვნელოვანი გამოწვევები იქნება მომავალი წლის, როგორც დამფინანსებლების მხრიდან, ბანკებისთვისაც, ასევე დეველოპერების მხრიდან, ასევე მომხმარებლების მხრიდან. ანუ ფაქტობრივად ეს თუ გაიზრდება ხარჯები, მაგრამ მეორე მხრივ ასე ვთქვათ, მოთხოვნა ამას არ აყვა. ანუ ფასს საბოლოოდ მაინც მოთხოვნა და მიწოდება არეგულირებს და მეორე მხრივ ჩვენ ხედავთ, რომ იპოთეკური დაკრეტება ძალიან მნიშვნელოვნად ასე ვთქვათ, მოქმედებს მოთხოვნის ნაწილს და თუ ეს დაკრეტების ნაწილი შემცირდა, ანუ ცნობა ფინანსირებაზე მომხმარებლებისთვის იქნება ნაკლები, ეს ასაკურია აისახება მოთხოვნაზე, აისახება ტრანზაქციების რაოდენობაზე და ნუ გარკვეულწილად შეიძლება ფასებზეც ყოველს ამან ასახვა. ეს არის მე ვფიქრობ გამოწვევები, რომელსაც ნუ მე ვფიქრობ მაინც კერძო სექტორი იპოვის გზას, როგორ უნდა გამოსავალს, იმიტომ რომ ყველა რეგულაციას აქვს ასე ვთქვათ თავისი გამოსავალი და ზოგადად ვფიქრობ, რომ რეგულაციები ხა არ არის ზოგადად კარგი ბაზრის განვითარებისათვის და ნუ ნახოთ გამოწვევები იქნება. საერთო ჯამში თქვენ პოზიტიურად უყურებთ 2019 წელს? 2019 წელს თვითონ ისევ სექტორებით უნდა მივყვეთ, ასე ვთქვათ, სასტუმრო სექტორში ცალსახად დადებითად უყურებთ, საცხოვრებელ უძრავ ქონებას რაც შეეხება ამ გამოწვევებიდან გამომდინარე, ცოტა მიჭირს რაღაც გარკვეული პროგნოზების გაკეთება უნდა დავაკვირდეთ პირველ 6 თვე მაინც როგორი მოქმედებს ეს ყველაფერი, ერთის მხრივ სამშენებლო რეგულაციები, მეორე მხრივ ეს დაკრეტების რეგულაციები, საოფისე მიმართულებას რაც შეეხება, ვფიქრობ, რომ მანდაც მიწოდების დასთან ერთად ფასები ცოტა ყლებას დაიწყებენ, თუმცა მიმზიდველობა ამ ასე ვთქვათ სექტორის კიდევ მაინც უფრო ასე ვთქვათ მაღალი რჩება და ნუ სავაჭრო ფართებზეც დიდ მნიშვნელოვან ცვლილებებს არ ველოდებით, იმიტომ რომ რაღაც ძალიან დიდი პროექტები შემდეგი წლის განმავლობაში არ იქნება ასე ვთქვათ მიწოდებული. ძალიან საინტერესო იყო შეჯამება კომპეტენტური კომპანიისგან და ადამიანისგან. ჩვენს მაყურებელს დარწმუნებული ვარ დაეხმარება 2019 წლის სწორად დასაგეგმად და გონივრული ინვესტიციის განსახორციელებლად უძრავ ქონებაში. ის გადამჩენია, რომ გისურვოთ წარმატებული 2019 წელი ირაკლი თქვენს კომპანიას Colliers International Georgia's